საქართველოს საფეხბურთო ეროვნულ ჩემპიონატში მოასპარეზე 12 კლუბიდან უმეტესობა, როგორც მოგესალმებათ, ფინანსდება სახელმწიფო სამეჯვეროდი კლუბები. აი ესე სახელმწიფო სხვიდან ფინანსდება ეს კლუბები, მათ შორის არის საფეხბურთო კლუბი ზუგდიდი და აი ჩემპიონატის მიწურულს საქართველოს ფეხბურთის ფედერაციაში ყოველი ტურის შემდეგ იწყება ტარდება 12-ა საბჭოს შეკრება და სახელმწიფო სამეჯვეროდი კლუბებმა მიიღეს ერთობლივი მიმართვა საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბატონ ბიზინე ივანიშვილის სახელზე, რომ გაიზარდოს კლუბების დაფინანსება და გაზრდასთან ერთად ყველა სახელმწიფო სამეჯვეროდი კლუბები დაფინანსდეს თანაბრად. იცით, რომ რამდენიმე კლუბმა წინა სეზონში მიიღო მეტი დაფინანსება, რის გამოც შეიძლება ითქვას არაკონკურენტ უნარიან გარემოში ხდებოდა სხვა კლუბებსაც თანაარსებობა და საერთოდ ეროვნულ ჩემპიონატში ასპარეზობა. აი ამიტომ აი ამ კლუბებმა მიიღეს ერთობლივი მიმართვა პრემიერ-მინისტრისადმი, როგორც აღნიშნეთ, რომელსაც მხარს უჭერს საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია. მივართეთ ბატონ პრემიერ-მინისტრს, ბატონ ბიზინე ივანიშვილს, განცხადებით, რომ მოხდეს საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატში ასპარეზ გუნდების განსაკუთრებული ტურნირის მიზნის გუნდების თანაბარი დაფინანსება. აბსოლუტურად ყველა ჩვენ ვართ ერთი ოჯახი და ყველა ერთად უნდა უშუალოდ ქართულ ფეხბურთს, იმიტომ რომ ძალიან საავადმყოფო მდგომარეობაში ვართ. განსაკუთრებით მუნიციპალური გუნდები ვართ საავადმყოფო მდგომარეობაში, მაგრამ ესე იგი დახმარება ყველა გუნდისადმი უნდა იყოს თანაბარი. ეს არის რამდენიმე წლიანი პროგრამა, შეიძლება იყოს 3-წლიანი, 5-წლიანი პროგრამა, რომელსაც აუცილებლად ჩერდება სახელმწიფოს მხარდაჭერა. და ჩვენ გვაქვს იმედი, რომ გაითვალისწინებენ ჩვენს მოთხოვნებს ამ ძალიან დიდ კიბოს, რომელიც აქვს ჩვენ ქართულ ფეხბურთს და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ბატონი პრემიერ-მინისტრი მიიღებს ეს გადაწყვეტილებას, რომ მართლაც გვეშველოს რამე.